მოგესალმებით, შემომეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი პროგნოზები, ინფორმაციები, რის პროგნოზები, საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. დღეს მინდა შემოგთავაზოთ აი ასეთი გაშლა. Რას გეუბნებათ თქვენი გული? Რას გეუბნებათ თქვენი გული? Ნახოთ აბა. Რას გეუბნებათ თქვენი გული? Აი მაგალითად პირველი ვარიანტისთვის. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Მომისმინეთ. Შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. Ესე იგი, რას გეუბნებათ თქვენი გული? Ნახოთ პირველი ვარიანტისთვის. Visat a intereseps pirati urtiertoba. Nahotaba, pirat urtiertoba s-a nimarteba și razge obnebat tkveni guli. Nahot, pirveli varianti. Აქ ჩანს რომ თქვენ ელოდებით მის ნაბიჯებს, რომ ის გადმოდგამს ნაბიჯებს. Თქვენ გზნობები გაქვთ მის მიმართ, აი ძალიან, ძალიან გენატრება, ძალიან გინდათ. Ეხლა რაღაცა პრობლემა არის თქვენს ურთიერთობაში. Რაღაცა, აი შეიძლება დროებით ხართ, შეიძლება დაშორებულები, რაღაცა პაუზა. Იმიტომ რომ აქ ამოვიდა ისეთი Argani romelic nișnaus da da pauze pas. Aba vnachot sait midis es, sait midis. Pirovneba tviton kargat aris tkvens mimart ganz obili. Ai nachet. Pirovneba tviton kargat aris ganz obili. Magram, am urtiertobas. Ეს იგი, რას გეუბნებათ თქვენი გული? Ნახეთ ახლა რას გეუბნებათ თქვენი გული. Თქვენი გული გეუბნებათ იმას, რომ ამ ურთიერთობას აფუჭებს მესამე პიროვნება. Და ეს არის ქალბატონი. Აი. ქალბატონი, რომელსაც იმისი ნახევარი გრძნობებიც არ აქვს ამ პიროვნების მიმართ, რამდენიც თქვენ გაქვთ. მაგრამ მაინც შეუძლია ამ პიროვნებას რაღაცნაირად გააფუჭოს თქვენი ეს ურთიერთობა. Ვნახოთ აბა, როგორ არის განწყობილი აი ეს ჩაფიქრებული პიროვნება, რომელსაც უნდა თქვენთან შეხვედრა, რომელიც დგანს თქვენთან ნაბიჯებს. Აბა ვნახოთ, ნახეთ როგორი განწყობით მოდის თქვენთან. თქვენი შეხვედრა, თქვენთან უნდა შეხვედრა. თქვენთან უნდა შემოკარგოს შეხვედრა. Და თქვენ უყარხართ მას, უყარხართ მთელი გულით და სულით. Თქვენ მისთვის მნიშვნელოვანი ხართ. Თუმცა კიდევ გეუბნებით, შეგახსენებთ, რომ ეს მესამე პიროვნება ცდილობს, აი ყველანაირად ცდილობს, რომ აამღვიოს თქვენ შორის ურთიერთობა. Იცით რა არის, შემიძლია მე ვთქვა, რომ ეს არ არის ამ პიროვნების ვიტყვენ აი შეყვარებული თუ რაღაც ასე ვთქვათ. Არ არის ამ კაცს არ ყავს შეყვარებული თქვენს გარდა. Თქვენზე ფიქრობს. Ეს არის, აი ეს პიროვნება არის უფრო ქალბატონი. Უფრო ქალბატონი, რომელსაც თავისი პირადი ცხოვრება არ გააჩნია და ცდილობს რომ რამენაირად აურიოს თქვენი ცხოვრება. Რაღაც ისეთი კლიმატის შექმნას თქვენს ურთიერთობაში, რომელიც აი ყველანაირად გაგამწარებთ და რომელიც მიიყვანს თქვენს ურთიერთობას დაშლამდე და დაშორებამდე. Აბა ვნახოთ, რამდენად გამოუვა აი ამ ქალბატონს თავისი ჩანაფიქრი. Რამდენად გამოუვა ამ ქალბატონს თავისი ჩანაფიქრი. Ამ ქალბატონს არაფერიც არ გამოუვა. Არ გამოუვა ამას არაფერი. Და მოდით ვნახოთ ახლა თქვენი გრძნობები. თქვენი გრძნობები არის ჩემო კარგო ძალზე ძლიერი
და თქვენ ყარათ გეღართ თქვენს ადგილას, თქვენს ნია თქვენი საფუძვლი, თქვენი გზნობა არის საფუძვლიანი და ძლიერი, ურყევი, ასე ვთქვათ, ურყევი. Თქვენ ენერგიას იღებთ უფრო მიწიდან. Ინფორმაციას იღებთ, ინფორმაციას. Აბა ნახოთ რა ინფორმაციას. Აი, ინფორმაციას. ინფორმაციას იღებთ მატყუარა ადამიანისაგან. Tan amave dros iseti adamianisagan romelits ai akvirdeba tkvens am urtiertobash arari gamoritsqli ro igos shorits shorits qol shemtkhovashi es adamiani aris tsada negativurat ganqobili sertot rogorts tsesi bednier tsqvils qovltvis qavs chasafrebuli shuriani adamianebis jari amiton mtkhilat iqavit gaobtkhildit tkvens urtiertobas ai amas geubnebat tkveni guli რომ ვიღაცა ურევია, აი ვიღაცა ურევს ამ თქვენს ურთიერთობას, ვიღაცა ხელს უშლის. უშლის ხელს ვიღაც ქალბატონი, აი ისევ გაჩვენებთ რეზიუმეს სახით, ის ქალბატონი, რომელიც არა, რომელსაც არ აქვს თავისი პირადი ცხოვრება. და ნუ თავის გონებას იტვირთავს, აი ასეთი ნეგატიური მიზნებით მიზნად ისახავს აი ასეთ რამებს, რომ აი ვიღაცას გაუფუჭოს ურთიერთობა, გესმით? აი რაღაც აი ესეთი ტიპაჟია. ასეთი ადამიანები არიან ძალიან ბევრი, ძალიან. რომელსაც არ აქვთ თავიანთი პირადი ცხოვრება, არ ყავთ მოსიყვარულე მამაკაცი, არ ყავთ მეუღლე და ენატრებათ ეს ყველაფერი. Და ამათ რომ არ აქვთ ეს ყველაფერი სიყვარული და ეს ყველაფერი რო იტყვიან წასულია, უკვე ახალგაზრდობის წლებიც და ყველაფერი, უკვე ერთგვარი ეგოიზმია მათში, ეგოიზმი ძლიერდება და ცდილობენ, რომ სხვას გაუფუჭონ ცხოვრება. ეს ნუ რა თქმა უნდა, ასეთი ადამიანები ისე ბერდებიან და ისე კვდებიან, რომ ისინი ვერც კი ხვდებიან და სულიერების განვითარების რაღაც ძალიან დაბალ დონეზე რჩებიან. მეცოდებიან ასეთი ადამიანები. ეს რაც შეეხება პირველ ვარიანტს, მოდით ვნახოთ მეორე ვარიანტი. Modit vnakhot meore varianti. Raz geobnebat tkveni guli. Anda modit pirvel variantze martopirat urtiertobas martopirati urtiertoba khom arali. Modit raz geobnebat tkveni guli. Ai finansebtan dakavshirebit. Raz geobnebat tkveni guli. Finansebtan dakavshirebit. Raz geobnebat tkveni guli vnakhotba. Პირველი ვარიანტისთვის მე ხომ არ ვიცი თქვენი აზრი, თქვენ რას ფიქრობთ, რა გინდათ. Მე უბრალოდ ზეპირად ვმართავ აი ამ პროცესს, აი ამ გაშლებს და ვფიქრობ, რომ ეს თქვენ გაინტერესებთ. Პირადი ურთიერთობა, ფინანსური შემოსავლები, შემოსავალი. Აბა ნახოთ, ესე იგი, რას გიგრძნობთ თქვენ გული ფინანსურ შემოსავალთან დაკავშირებით? Რას გიგრძნობთ გული? Რატომ ფიქრობთ ასე? Რატომ ფიქრობთ ასე, რომ რაღაც კარგად ვერ იქნება თქვენი საქმე ფინანსურად? Აბა ნახოთ, იქნებთ ცდებით. ყოველ შემთხვევაში თქვენ რას გიგრძნობთ გული ჩანს აქ. Მაგრამ აქვე დაიმახსოვროთ, რომ ჩვენი ფიქრებით ვიზიდავთ ყველაფერ იმას, რასაც ფიქრობთ, ხო? Tu ადამიანი განწყობილია უარყოფითად, ის იზიდავს უარყოფით მოვლენებს. Tu ადამიანი განწყობილია დადებითად და პოზიტიურად, ის იზიდავს პოზიტიურ მოვლენებს. Თქვენ ხართ რაღაც უარყოფითად განწყობილი ფინანსურ აი ამ რაღაც წარმატებასთან დაკავშირებით, ფინანსურ შემოსავლებთან დაკავშირებით. რაშია საქმე? Რა უშლის ხელს? Აბა ვნახოთ. Ნამდვილად ასე იქნება? Აბა ვნახოთ. Ai акчанс зуркшекцевит титкос мамакаци анда შეიძლება ეს რაღაცა წამოწებული თქვენი საქმე, თქვენი წამოწებული საქმე, რომელიც ძალიან დიდი გულმოდგინებით ჰქონდათ დაწყებული, მაგრამ არ გამოგდით რაღაცა არაეწყო, არეწყობა ეს საქმე კარგად, აი ფინანსები წამოვიდა აქ, რაღაც არეწყობა საქმე და რაუშლის ხელს, რაუშლის ხელს. Გარკვეულწილად სიტუაციაც, ზოგადად რა სიტუაციაც არის, უზარმაზარი ბიზნესები ჩაიძირა COVID პანდემიის დროს.
Da, თქვენც არ ხართ ალბათ გამონაკლისი, რომ ასეთი რაღაცა შეგეხოთ თქვენც. არის დაბრკოლება, არის ბარიერი თქვენს ფინანსურ საკითხებში და დაფარული ინფორმაცია. დაფარული ინფორმაცია და რას ფარავს აბა ეს ინფორმაცია თქვენს ფინანსურ ამბებთან დაკავშირებით. ეს თქვენი გაჭირობა და თქვენი ეს ნერვიულობა მიდის წარსულში. Midis arsulshi chemokargo da aba tkveni momavali vnakhot ekhla rogor khedavs Lenormani tkvens momavals nakhot rogor khedavs tkvens momavals finansebtan dakavshirebit aba vnakhot rogor khedavs tkvin finansebtan dakavshirebit nu ragatsa protsesi mtavrdeba romelzedas ukve visaubret მთავრდება ეს რაღაცა პროცესი და იწყება ახალი. რაც მთავრდება, იქვე იწყება ახალი. მოდით შევთანხმდეთ ამაზე, ხო? და ყველაფერი, აბა მოდით ეს რაც წარსულთან არის დაკავშირებული. წარსულთან არის დაკავშირებული თქვენი ქორწინება. თქვენი ქორწინება არის დაკავშირებული წარსულთან, როგორც ეთქობა თქვენ არ გაგიმართლათ პირველ ქორწინებაში. Nu, ეს ამოვიდა ისეთ ფინანსების საკითხში. Აი. Da, აი ამან იმოქმედა თქვენს ფინანსურ მდგომარეობაზე დაც. Ეხლა ამჯერად ფინანსური თქვენი ფინანსური მდგომარეობა არის ცოტა გაჩერებული. Არ გაკმაყოფილებთ თქვენ დღევანდელი ფინანსური შემოსავალი. Ნახოთ აბა მომავალში თქვენ ყურადღებით ხართ და აბა ეს ყურადღება რას მოიტანს აბა ნახოთ საუბრები გაქვთ ამ თქვენ ფინანსებთან დაკავშირებით რომ უკეთესად გინდათ რომ იყოთ დიპლომატიურად და ფრთხილად ხართ კი ბატონო მე ვკითხულობ ახლა არკანებს რაც ამოდის და რაღაც აგზავნით სივს შეიძლება ასე შეიძლება ახლობლებს ეუბნებით რომ აი სამსახური მინდა რაღაც აი ესე დაპირებულები არიან ადამიანები და ამოდის გასაღები როგორც იქნა ამოდის გასაღები და ეს გასაღები არის დასაწყისი იმ ახალი საქმიანობის რომელიც თქვენ გელოდებათ ახლო მომავალში შეიძლება მომავალ წელს ფინანსებთან დაკავშირებით, აი ასეთი ინფორმაცია მოვიდა, ნახეთ, გასაღები და კმაყოფილება აქ ჩანს, აი რაღაც ესეთი რგოლი ოქროსი. Შემდეგ, მოდით გადავიდეთ ახლა მეორე ვარიანტზე. მეორე ვარიანტზე გადავიდეთ. Რას გეუბნებათ თქვენი გული? Რას გიგრძნობთ თქვენი გული, ვნახოთ აბა. Პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. Რას გიგრძნობთ თქვენი გული? Რას გრძნობთ? Როგორ იქნება თქვენი პირადი ურთიერთობა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან? Აბა ვნახოთ, ან თქვენ პირად ცხოვრებასთან დაკავშირებით. Რას გიგრძნობთ თქვენი გული? Ვნახოთ აბა, მეორე ვარიანტისთვის. Მეორე ვარიანტისთვის რაღაც აქაც ჩანს ერთი წამით აქაც ჩანს რაღაც ისეთი თქვენი წინათგრძნობა რომ ყველაფერი ისე ვერ არის როგორც უნდა იყოს რაღაც თითქოს დღის გზა ჩანს რაღაცა ესეთი დღისით გაიგებთ რაღაცა ინფორმაციას რომელიც ესე რაღაც არ გესიამოვნებთ მოდით ვნახოთ აბა რა სახის ინფორმაცია იქნება ეს რა სახის ინფორმაცია. Იცით რა არის, რასაც თქვენით გული გეუბნებათ, სულაც არ არის ისე, მინდა გითხრათ. Თუმცა აი აქ ამოვიდა გამაფრთხილებელი არკანი, რომ თქვენი წინათგრძნობა მაინც და მაინც ნუ თქვენი წინათგრძნობა ეს არის როგორც გამაფრთხილებელი, შეიძლება თქვენი მფარველი ანგელოზი გაფრთხილებთ რაღაცასთან მიმართებაში. აქაც ამოვიდა რაღაც დღის გზაზე ცოტა ესეთი ცრემლი, რაღაც საწყენი ამბავი. აბა ნახოთ აქ.
თქვენ გაძლიერებთ საზოგადოებასთან ურთიერთობა, ოჯახის წევრებთან თუ მეგობრებთან, აი მათთან აზრების და თქვენი გრძნობების გაზიარება გაძლიერებთ. აბა როგორ გრძნობთ თქვენ თავს დღეს? Როგორ გრძნობთ თავს, როგორი განწყობით, მშვენიერი განწყობით, თუმცა ცოტა მოწყენილი, თუმცა ცოტა აი ნახეთ ეს თქვენ ხართ. Da, modit na hotaba, raz picrops, ce a picrebuli pirovneba, raz picrops, acțiuns da pauze boli urtiertoba, când hart distanțe urat etmanet tan, da na hot raz picrops, ce a picrebuli pirovneba, misi nabijebit kvenken, misi nabijebit kvenken, a cam o vida misi nabijebit kvenken, dat kventan și cu drauda. Modit na hot mum de vnoț, eli rogori iknebat kventvis, ai aseti iknebat kventvis, ragaz kveni și cu dra chance. Თქვენი შეხვედრა აი დიდი სიხარული ამ შეხვედრასთან დაკავშირებით. დიდი სიხარული ამ შეხვედრასთან დაკავშირებით და მისი გრძნობებიც აბა შევეკითხოთ მისი გრძნობები როგორია. მისი გრძნობები ჩემო კარგო. Misi გრძნობები არის ასეთი და ესე იგი რამ რატო მოხდა ეს პაუზა, რა არის მიზეზი? Ალბათ იგამათეთ ხო? აი ამოვიდა ესე რატო მოხდა ეს პაუზა, რომელიც არის ეხლა თქვენ ცხოვრებაში. Რაღაც უსიამოვნება მოხდა? Რაღაც უსიამოვნება მოხდა თქვენ შორის. Და ამიტომაც არის ის ეხლა აი ესეთნაირად ცალკე. Მოდით ნახოთ რას განიცდის, აბა როგორ განიცდის ეს პიროვნება დღეს თქვენგან აი ესეთ შორს ყოფნას. დაფარულია ინფორმაცია. დაფარულია ინფორმაცია და ნახოთ აი ის თლიანად არის ძალიან დათრგუნული. დათრგუნული და მას აი აქვე ამოვიდა ესეთი ძალიან ძალიან პოზიტიური არგანი, გეტყვით ახლავე. Da, მას უნდა თქვენთან შეხვედრა და დალაპარაკება. Მას უნდა თქვენთან შეხვედრა და დალაპარაკება. Შეიძლება ეს მოხდეს მესიჯით, SMS-ით, შეიძლება სოციალურ ქსელში, მესენჯერში, ან როგორ რა ვიცი, რაღაცნაირად მოხდება თქვენი გასაუბრება. Და რა შედეგს გამოიღებს ეს გასაუბრება? Აბა ნახოთ, რა შედეგს გამოიღებს შემოკარგო და მისი ნაბიჯები ჩანს. Მისი ჩქარი ნაბიჯები ჩანს, ესე იგი თქვენზეა დამოკიდებული მისი აი ეს ნაბიჯები, მისი ისევ დაბრუნება თქვენს ცხოვრებაში. Და ვნახოთ თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას, როგორ ხედავს ლენორმანი, ვნახოთ აი როგორ ხედავს ჩემო კარგო თქვენი ურთიერთობის გაგრძელებას. Რაღაცა იქნება საუბრები, მაგრამ პიროვნება მამაკაცი, რომელიც ჩანს აქ და აი ძალიან კარგად გამოჩნდა ეს პიროვნება. Არ არის გასაკვირი, რომ აქ იყოს პერსპექტივაში დაოჯახებაც მასზე. Აბა ნახოთ, საით მიდის ეს ინფორმაცია. А დაოჯახებაზე მოდით ამაზე თავს შევიკავებ, ამ ინფორმაციას არ გავაჟღერებ და ე თქვენ თვითონ შეხედეთ როგორ განვითარდება ეს მოვლენები თქვენ შორის. Ჩანს პიროვნების ნაბიჯები თქვენკენ, რაც თავარია თქვენ ხომეს გინდოდათ. Და მასაც უნდოდა და უნდა რომ გადმოდგას ნაბიჯი თქვენკენ, მაგრამ ხო იცით მამაკაცი ხარ, ისი მამაკაცია რომ თვითონ გადმოდგას ნაბიჯი. Თქვენ გელოდებათ რომ თქვენ რაღაცნაირად იაქტიუროთ, ან SMS-ით, ან ზარით, გისმით და მერე გადმოდგავს ნაბიჯს. Თვითონ უნდა ძალიან თქვენთან შეხვედრა. Მოდით ახლა შევეკითხოთ, რას გეუბნებათ თქვენი გული, რას კარნახობთ თქვენი გული ფინანსების თვალსაზრისით, ფინანსური მიმართულებით. Აბა ნახოთ, რას კარნახობთ თქვენი გული. Რას კარნახობთ თქვენი გული ფინანსებთან მიმართებაში? ფინანსებთან მიმართებაში შვენივრად ძალიან კარგად გაქვთ საქმე, ძალიან კმაყოფილება ჩანს აქ, ცხრიანი კარტი, აი ესეც ერთგული პარტნიორი, შეიძლება მეგობარი,
სამსახურში თანამშრომელი ან შეიძლება ვინც გიდგათ გვერდით აი ამ საქმეში აგრეთვე ჩანს აი აქ ეხლა იცით რა არის ეხლა ისეთი თანხა ჩანს რომ ნუ ეხლა მილიონერი არა მაგრამ ნუ რაღაც ისეთი თანხა ჩანს რომელიც არ უნდა ანიავოთ მაინც და მაინც გესმით იმიტომ რომ ეს არ არის ძალიან ისეთი უწყვეტი წყარო შემოსავლის არის რაღაცა ისეთი სტაბილური თანხა რომელიც არ გაძლევთ იმის საშუალებას რომ თქვენ ძალიან გაინებივროთ თავი გესმით აი რაღაცა ისეთი თანხა ჩანს თუმცა დღევანდელ პირობებში ბევრზე უკეთესად იგრძნობთ თავს მოდით ვნახოთ აბა აი აქ აბა რა ხდება რა მთავრდება თქვენს ფინანსებთან დაკავშირებით თქვენ უფრო მეტი გინდათ, უფრო მეტი გინდათ, რა თქმა უნდა, ვის არ უნდა მეტი და მეტი. და თქვენ წარმოიდგინეთ, აი, მშვენიერია. მშვენიერია, აი, ამოვიდა ფინანსებთან დაკავშირებით. უმაღლესი არკანი, ეს არის ტუზი. რომელიც ფინანსებთან მიმართებაში არის წარმატების მანიშნებელი. და გვერდით კიდევ უდგას აი ასეთი არგანი, რომელიც არის მრავალმხრივი, შეიძლება პატარ-პატარა შემოსავლები იყოს, შემოსავალი იყოს და იყოს, ну, ერთ მთლიანობაში რაღაც სერიოზული თანხა გექნებათ. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ცოტა ძნელად და გაგიჭირდებათ ფიზიკურად, იცით თქვენ შემთხვევაში შემოგდით თანხა, მაგრამ წვალობთ ამისთვის. აი ზოგს მაგალითად ადვილად მოსდის შემოსავალი და აი თქვენ შემთხვევაში ხო გიწევთ წვალება. გესმით? ძალისხმევა გიწევთ. ხო, აი ესეთი იყო ეს ორი ვარიანტი და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. რას გეუბნებათ თქვენი გული? რას გეუბნებათ თქვენი გული? ხო, განვიხილეთ ორ ვარიანტად, პირადი ურთიერთობა და ფინანსები. აი, ჩემო კარგებო, ასეთი ინფორმაცია მოგაწოდათ ლენორმანმა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია ინფორმაციის მიღებაში, როგორც თქვენთვის, ასევე ტაროსთვის, ასევე ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც მოისურვება პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ ამ იმესიჯოთ 599577343. აგრეთვე ვიდეოს ქვემოთ არის მითითებული ეს ყველაფერი ინფორმაცია ის აპლიკაციები, სადაც მოხდება ჩვენი გასაუბრება. პერსონალურად ტაროს გაშლა იქნება ფასიანი და ამ ყველაფერზე მოგახსენებთ პირადად გასაუბრების დროს. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა. ხო, რითი თქმა მინდოდა, ეს ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. ეს იქნება ერთი წლის მერე, ორი წლის მერე თუ როცა იქნება, სანამ ჩვენი არხი იარსებებს YouTube-ზე. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და ბედნიერების მომტანი ყოფილიყოს. ახალი წელი თქვენს ცხოვრებაში, როგორც პირად ურთიერთობებში, ასევე კარიერაში. ჯანმრთელობის მიმართულებით და ყველა მიმართულებით. მომავალ შეხვედრამდე.